ორშაბათი დღე აქტიური სამუშაო კვირის საწყისი ხანძიანი ხანქარიანი და ხანაც თოვლიანი 24 აპრილი გუშინ საქართველოს სხვადასხვა კუთხეში თოვდა კიდეც. დღევანდელი დღე სხვადასხვა მნიშვნელოვანი მოვლენით გამოირჩევა, ქალების ნარატივით განვიხილავთ და არ გამოგრჩება ცხადია მნიშვნელოვანი, გავაგრძელებთ საქმიანი დილის ტრადიციას და ქალების ნარატივსაც მილოცვით გავხსნი პიერ კარდენით დაწყებულ წარმატებას. საკუთარი მოდის სახლის ჩამოყალიბებაზე და აწ უკვე მისი საქმიანობის წარმატებით გაგრძელებამდე მივყავართ. მან 1976 წელს პირველი კოლექცია შექმნა, რომელმაც საზოგადოების აღიარება მოუტანა. მამაკაც მოდელებს ქალის ამოსარგებდა. ერთადერთი ქალი, რომლის ცოლობაც უნდოდა, პოპ ვარსკვლავი მადონა გახდათ, რომელმაც ცნობილი დიზაინერი უარით გაისტუმრა. 1993 წლიდან საკუთარი პარფიუმერული ხაზით ჩაუშვა. სპეციალური განათლება არ მიუღია, თუმცა დღეს მსოფლიოში წამყვანი ფრანგი მოდელიერია, რომელიც არაერთხელ გახდა მაღალი მოდის ახლებური ეპატაჟური სტილის ფუძემდებელი. დღეს 24 აპრილია ჟან-პოლ გოციეს სახლის პრეზიდენტის ჟან-პოლ გოციეს დაბადების დღე. მე გვანცავარ ლაღიძე და წარმოგიდგენთ ქალების ნარატივის ორშაბათის გადაცემას. ვნახოთ გადაცემის ანონსი. და 3000-ზე მეტი ადამიანისთვის დასმული კითხვა უმაღლესი ხარისხის პროდუქციის შესახებ. სხვადასხვა ქვეყანაში წარმოებული პროდუქტი, რომელიც მსოფლიოში საუკეთესოდ ითვლება. რეიტინგის შედეგების და კრიტერიუმების შესახებ ქალების ნარატივში ვსაუბრობთ. დამოუკიდებელი ახალგაზრდული ჯგუფი და ხალხის ინტერესების გათვალისწინება. ბევრი წიგნი, საინტერესო ღონისძიება და სიხარული, რომლის დანერგვას წნორში ცოდნის კაფეს დამფუძნებლები და ერთგული სტუმრები ახერხებენ. ნანა ბაგალიშვილი, ცოდნის კაფეს დამფუძნებელი ნარატივით. ასევე ორშაბათის ნარატივით გაეროს გენდერული თანასწორობის პროგრამის ყოფილი ხელმძღვანელი, ზურაბ ჟონიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლის დირექტორი ქეთი მახარაშვილი, გენდერულ თანასწორობასა და ქართული ენის პროგრამის შესახებ სხვა ასევე მნიშვნელოვან საკითხებთან ერთად. ეს ქალების ნარატივია, გვანცა ლაღიძესთან ერთად. მეტი ქალი სამშვიდობო პროცესში ნიშნავს მეტ მშვიდობას მსოფლიოში. ამის შესახებ შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრმა ქეთი ციხელაშვილმა კონფერენციაზე ლიბერალი ქალები პოლიტიკასა და ეკონომიკაში გამოსვლისას განაცხადა. კონფერენცია ფრიდრიხ ნიუმანის ფონდის თავისუფლებისთვის ორგანიზებით გაიმართა ქეთი ციხელაშვილმა პოლიტიკაში და კონკრეტულად სამშვიდობო პროცესში ქალების ჩართულობისა და მონაწილეობის მნიშვნელობაზე ისაუბრა. მჯერა რომ პოლიტიკაში ქალების ჩართულობა საზოგადოებისთვის მომგებიანია, მათ შორის სფეროში, რომელშიც მე ვმუშაობ კონფლიქტების მოგვარებასა და სამშვიდობო პროცესში. ვფიქრობ, რაც მეტი ქალი იქნება ჩართული სამშვიდობო პროცესში, მით მეტი მშვიდობა იქნება მსოფლიოში, განაცხადა ქეთი ციხელაშვილმა. სახელმწიფო მინისტრმა მოუგვარებელი კონფლიქტიდან მომდინარე გამოწვევებზე და ამ გამოწვევების დაძლევაში ქალების როლზეც ისაუბრა. გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მოადგილე მაია ბითაძე ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის ელჩს ძი იანჩის შეხვედრაზე მხარეებმა განიხილეს ისეთი საკითხები, რომლებიც პირდაპირ უკავშირდება საქართველოს-ჩინეთის შორის ურთიერთობებს. ასევე მინისტრის მოადგილემ ყურადღება გაამახვილა საქართველოსა და ევროკავშირის შორის გაფორმებული ასოცირების შეთანხმების ფარგლებში კანონმდებლობის ჰარმონიზაციის თვალსაზრისით მიღწეულ პროგრესზე. ჩინეთის დელეგაციის წარმომადგენლები დაინტერესდნენ დაცული ტერიტორიების სისტემისა და წყლის რესურსების მართვის, ნიადაგისა და ჰაერის დაბინძურებასთან დაკავშირებული უკვე არსებული რეგულაციებით, რაზეც საბოლოოდ სრული მზადყოფნა გამოთქვეს. ახლა კი რამდენიმე ქართული ბრენდის შესახებ, რომლებმაც ქართულ ბაზარზე პოზიციონირება სულ ცოტა ხნის წინ დაიწყეს, ორიგინალური და რაც მთავარია ეკოლოგიურად სუფთა ბავშვებისთვის ადაპტირებული წიგნები, ეს ქართული ბრენდი ამბის ბუდეა, იდეის ავტორით თქმით, წიგნის შექმნის პროცესი სასიამოვნო, თუმცა შრომატევადია. მისივე განცხადებით, არ არის მარტივი შექმნა მსგავსი თემატიკის წიგნი, თუ თვითონ საქმე არ გიყვარს. ბიზნესმენი ქალების ნარატივს განუმარტავს, რომ პროდუქციაზე მოთხოვნა დღითი დღე მატულობს, რადგან მშობლებს სურთ თავიანთ შვილებს შეხება ჰქონდეთ არა სენსორთან, არამედ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქციასთან, რომელიც დაეხმარება მათ არაფორმალურ გარემოში განათლების მიღებაში. გამორჩეული არის იმით, რომ არის ორიენტირებული ბავშვებზე და არ არის ორიენტირებული მაინც და მაინც რაღაცა ესეთი დიდი ბიზნეს რაღაცა ავაგო რაღაცა ესეთი ფინანსური შემოსავლის არის ფინანსური შემოსავლის ინტერესი რა თქმა უნდა ნამდვილად არ მოვიტყუები, მაგრამ არის ძირითადად რომ мотиваცია ბავშვები და ის რომ ბავშვი რასაც ეხება და თვითონ თავისი ხელით და შეიძლება ხა ბავშვს არ არის ზოგი პირში იდებს, ზოგი რაღაცას ხელს მოკიდებს, გახევს, გააფუჭებს და იყოს უსაფრთხო, იყოს ჯანსაღი და იყოს მრავალფეროვანი, ფერებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ჩაუმოუყალიბდეთ გემოვნება და აი აქედან გამომდინარე ძალიან ბევრს ფიქრობ რა როგორას მივაწოდო, როგორ დამასწავლო, რომ პირველ რიგში იყოს უსაფრთხო, იყოს სასარგებლო და იყოს ლამაზი.
ქეთი ახალი ქართული ბრენდია, რომელიც ბავშვებისთვის ნაკცევ სათამაშოებს ქმნის. ბრენდის ავტორმა საულმე სილაგაძემ ქალების ნარატივთან საუბრისას განაცხადა, რომ სათამაშოების შექმნის იდეა მას შემდეგ გაჩნდა, რაც გაიგო, რომ ქართულ ბაზარზე რეალიზებადი თოჯინების უმეტესი ნაწილი ჯანმრთელობისთვის საზიანო ნივთიერებებში იცავდა. ნით-ნითი საულმემ ვანო კალმახელიძესთან ერთად შექმნა სამომავლოდ ბრენდი მაღაზიის გახსნასა და სხვადასხვა ეკოლოგიურად სუფთა პროდუქციის წარმოებასაც გეგმა. და ის იდეაც, რომ საქართველოში ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენდა ასევე ეკოლოგიურად სუფთა სათამაშოების არ ყოფნა და შემდეგ იდეას განხორციელების საფუძვლებით დაუდეთ. პრობლემა მას შემდეგ გაჩნდა, რაც გაიზარდა მოთხოვნაც, ჩვენ დავამატეთ კიდევ 2 ადამიანი ჩვენს წარმოებაში და უკვე ჩვენთან დასაქმებულია 4 ადამიანი. რა თქმა უნდა, ჩვენ მომხმარებელს შევთავაზებთ თოჯინების გარდა კიდევ პროდუქციას, რომელიც ასევე ეკოლოგიურად სუფთა იქნება, ასევე ჩვენ ვიზრუნებთ ჩვენ შეფუთვაზე, რომელიც ასევე ეკოლოგიურად სუფთა არის. ჩვენ შევთავაზებთ მომხმარებელს პლედებს, ბალიშებს და ასე შემდეგ. Carpe diem, ანუ შეინახე ბედნიერი წუთები, ქართული ბრენდია, რომელიც მომხმარებელს სურათების ჩარჩოებს თავაზობს. ეკოლოგიურად სუფთა ხისგან შექმნილი ჩარჩოები ინდივიდუალური სურვილების მიხედვითაც მზადდება, ხოლო მისი შეძენა როგორც ადგილზე, ისე Facebook-ის საშუალებითაა შესაძლებელი. იდეის ავტორი თინათინ მექვაბიშვილი და მისი 3 მეგობარია. თინათინმა ქალების ნარატივთან საუბრისას აღნიშნა, რომ სამომავლოდ სურს ბიზნესი უფრო მასშტაბური გახადოს და სხვადასხვა სიახლეებიც შესთავაზოს მომხმარებელს. პროდუქცია იქნება ნატურალური, ეკოლოგიურად სუფთა მასალით. ძირითადად ჩვენი შექმნილი პროდუქცია არის ხისგან შექმნილი. იღებება ეკოლოგიურად სუფთა საღებავები. თავიდან დავიწყეთ მხოლოდ ჩარჩოების წარმოებით, შემდეგ შევქმნით ახალი პროდუქტი, რომელიც საქართველოს ბაზარზე ჯერ არავის შეუქმნია, ეს არის მოგონებების ყუთი, რომელიც ასევე ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს. შემდეგ შევქმნით ჩემი პირველი წელი, ეს ჩარჩოც ასევე ძალიან დიდი მოწონებით სარგებლობს ჩვენს მომხმარებელში და ასევე გვაქვს ძალიან ბევრი იდეა, რომელსაც განვახორციელებთ. სამომავლოდ ვაპირებთ, რომ ჯერჯერობით მხოლოდ ქართულ ბაზარზე ვფიქრობთ. გვინდა რომ სხვადასხვა ჰიპერმარკეტებში, სუპერმარკეტებში შევიტანოთ ჩვენი პროდუქცია. და საამაყო სიახლით განვაგრძობთ გადაცემას. ქართველი მოჭადრაკე ნანა ძაგნიძე ევროპის ჩემპიონი გახდა. ლატვიის დედაქალაქ რიგაში გამართულ მოჭადრაკე ქალთა ინდივიდუალურ ჩემპიონატზე ნანა ძაგნიძემ პირველი ადგილი დაიკავა. საქართველოს ნომერ 1 მოჭადრაკე მე-11 ტურის შეხვედრაში რუს ნატალია პოგონინას შეხვდა და პარტია საყაიმო ანგარიში დაასრულა, რის შედეგაც ნანა ძაგნიძემ 8.5 ქულა დააგროვა და უახლოესი მდევარი ალექსანდრა გორიაჩკინა ნახევარი ქულით ჩამოიტოვა. ჩემპიონატზე გადამწყვეტი მე-10 ტური გამოდგა, რომელშიც ძაგნიძემ პოლონელი მონიკა სოცკო დაამარცხა 8 ქულით. პირველ ადგილზე დამკვიდრდა და მთავარ კონკურენტ რუს ალექსანდრა გორიაჩკინას ნახევარი ქულით გაუსწრო. ამ უკანასკნელმა ბოლო ტურში თავისი შეხვედრა ყაიმით დაასრულა. მე ვარ ძალიან კმაყოფილი და გახარებული დღეს, იმით რომ ჩემი სამშობლო საქართველო ამაყია ჩემი წარმატებით და კიდევ ერთხელ ჩვენი ქვეყნის აღიარება მოხდა ევროპის მასშტაბით ამ წარმატებით. ამით ვარ ძალიან კმაყოფილი. იმედია რომ ეს წარმატება იქნება ახალი წარმატებების დასაწყისი, რომელიც პრინციპით ჩვენ ნაკრებს ელოდება ახლა მაისის თვეში სანაკრებო დონეზე მსოფლიო გუნდური ჩემპიონატი ხანტი-მანსიისკში. და იმედია რომ იქიდანაც სანაკრებო დონეზე მსოფლიო ჩემპიონები დავუბრუნდებით. ლოცავს ნანას და ირანში სპორტი კვლავ მხოლოდ მამაკაცებისთვის არსებობს. თეირანში 8 ქალი დააკავეს, რომლებიც სტადიონზე ფეხბურთის საყურებლად მამაკაცებად გადაცმულები მივიდნენ. გულშემატკივრები სტადიონ აზადიზე, ესტეგლიალისა და პერსპელოპოლისის მატჩის საყურებლად მივიდნენ, თუმცა სტადიონზევე დააპატიმრეს. მატჩი 12 თებერვალს გაიმართა, თუმცა აღნიშნული შესახებ ახლა გახდა ცნობილი. კანონის თანახმად ირანში ქალებს ეგრძელებათ იმ მატჩებზე დასწრება, რომლებშიც მამაკაცები მონაწილეობენ. თეირანის მუნიციპალიტეტის უშიშროების განყოფილების ხელმძღვანელმა ალი რეზა ადელიმ განაცხადა, რომ ეს პირველი შემთხვევა არ არის და ქალები მატჩებზე დასწრებას ამგვარი გზით ხშირად ცდილობენ. მისივე თქმით, აკრძალვა ქალების მიმართ პატივისცემის გამოხატულება, რადგან სტადიონზე მღელვარი ატმოსფეროა და მათთვის არასათანადო სიტუაციაა. ქალებს ფეხბურთის ყურება სახლებში ტელევიზორებთან შეუძლიათ, განაცხადა მან. იტალიელმა კინოკრიტიკოსმა და ჟურნალისტმა პიერა დეტასისმა ნანა ექვთიმიშვილი და სიმონ გროსი 21 საუკუნის გამორჩეულ რეჟისორებად დაასახელა. აღსანიშნავია, რომ ნანა ექვთიმიშვილისა და სიმონ გროსის ახალი ფილმი ჩემი ბედნიერი ოჯახი ცოტა ხნის წინ იტალიაში ლეჩეს ევროპული კინოფესტივალის გამარჯვებული გახდა. ფილმს საუკეთესო საოპერატორო ნამუშევრისა და კინოკრიტიკოსთა საერთაშორისო გაერთიანების პრიზების გარდა ფესტივალის მთავარი ჯილდო ოქროს ზეთისხილის ხე საუკეთესო ფილმის ნომინაციაში გადაეცა. მანამდე კი The New York Times-მა ნანა ექვთიმიშვილი და სიმონ გროსი იმ 9 ახალ რეჟისორს შორის დაასახელა, რომელთა
როცა ფილმებსაც აუცილებლად უნდა უყუროთ. ჩემი ბედნიერი ოჯახი თითქმის ყველა ფესტივალმა წლის აღმოჩენა დაასახელა და ჩვენც არაერთხელ გვისაუბრია ქალების ნარატივში სწორედ ამ თემაზე. და რომელ ქვეყანაში წარმოებული პროდუქცია ითვლება მსოფლიოში საუკეთესო და ეს კითხვა 53,000-ზე მეტ ადამიანს დაუსვეს და შედეგად გამოიკვეთა ქვეყნები, სადაც უმაღლესი ხარისხის პროდუქცია იქნება. რომელი ქვეყნები დასახელდა რეიტინგში და რა კრიტერიუმების მიხედვით შეფასდა ისინი, დეტალებით მარიამ ადამია გვერდება პირდაპირ ეთერში. მარიამ, რა გამოიკვეთა კვლევის შედეგად? გვანცა გერმანულმა კომპანიებმა სტატისტა და დალია რისერჩმა ერთობლივი პროექტი დაიწყეს, რომლის საშუალებით გამოიკვლეს თუ რომელ ქვეყანაში მზადდება მსოფლიოში საუკეთესო ხარისხის და ამავდროულად ყველაზე ტრენდული პროდუქცია. კვლევის შედეგად სულ 49 ქვეყანაში 43,034 ადამიანი გამოიკითხა და შედეგად დადგინდა ის 12 სახელმწიფო, რომელიც მაღალი ხარისხის პროდუქციას ქმნის. აქვე გეტყვით, რომ თითოეული ქვეყანა დაახლოებით 2500-ზე მეტმა რესპონდენტმა შეაფასეს, ის სათავეში კი გერმანია დასახელდა, თუმცა ცხადია არა სუბიექტური მიზეზების გამო, რადგან გერმანული ნივთები ყველამ ერთხმად აღიარა საუკეთესოდ. დეტალებზე ყურადღების გამახვილება ზუსტი ტექნოლოგია, სიმტკიცე, ნდობა და უსაფრთხოება ეს ის ძირითადი მახასიათებლებია, რაც ძირითადად ქვეყნის ლიდერობას განაპირობებს, თუმცა გამძლეობის მიხედვით თუ იმსჯელებთ, ამ მიმართულებით გერმანიას შვეიცარია უსწრებს. მარიამ, გარდა ამისა, შვეიცარია ბიზნესის მხრივ მსოფლიოში ყველაზე ნიჭიერ ქვეყნადაც დასახელდა. გეთანხმები გვანცა მსოფლიოს კონკურენტუნარიანობის ცენტრის IMD-ის მიერ წარმოდგენილი World Talent-ის ანგარიშის მიხედვით შვეიცარია მსოფლიოში ყველაზე ნიჭიერი ქვეყანა ბიზნესის მხრივ. IMD-ის ანალიტიკოსებმა 61 ქვეყნის ეკონომიკა შეისწავლეს და გაითვალისწინეს ის კრიტერიუმები, რომლებიც არის ქვეყნის მიერ შემუშავებული, მაგალითად, განათლებასა და ჯანდაცვაზე გაწეული ხარჯები, ქვეყანაში მასწავლებლებისა და ლექტორების რაოდენობა, შრომით ბაზარზე ქალთა რაოდენობა, მომსახურებისა და პროდუქციის ფაზები, ცხოვრების ხარისხი, ხელფასის ოდენობა და უცხო ენის ცოდნის დონე. რაც შეეხება ჩვენს მთავარ თემას, ხარისხიანი პროდუქციის მწარმოებელ ქვეყნებს რეიტინგში მესამე საპატიო ადგილს აფრიკის ჩრდილოეთით მდებარე ალჟირი იკავებს, რომელმაც ხმათა უმრავლესობით მეოთხე პოზიციაზე მოხვედრილ დიდ ბრიტანეთსაც გაუსწრო, გვანცა შედეგმა არ დაგიმალავდა, მეც გამაკვირვა. თუმცა მიუხედავად ამ შედეგისა, მარიამ, დარწმუნებული ვარ, რეიტინგის ხუთეულს მაინც ევროპის რომელიმე ქვეყანა ასრულებს. სწორედ წინასწარმეტყველი და ეს ქვეყანა შვედეთია. აქ შექმნილი პროდუქცია კი მაღალი ხარისხითა და ინოვაციებით ხასიათდება. მე-7 ადგილს კანადა და იტალია ინაწილებენ, მათ კი იაპონია მოჰყვება, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ იაპონიის გარდა მერვე ადგილს ამერიკის შეერთებული შტატები და საფრანგეთიც მოხვდნენ. იაპონიაში წარმოებული პროდუქციით კი განსაკუთრებით კმაყოფილები აღმოჩნდნენ რუსები, ეგვიპტელები, ასევე სინგაპურისა და ეკვადორის მოსახლეობა. სიას კი ფინეთი და ნორვეგია ასრულებს და ბოლოს ვიტყვი გვანცა აქვე, რომ სიაში საქართველო ამჯერად ვერ მოხვდა, თუმცა ჩვენ ტრადიციულად ვიმედოვნებთ, რომ მოახლოს მომავალში საქართველოში წარმოებული პროდუქცია ხშირად დასახელდება მსოფლიოს მასშტაბით საუკეთესოდ. და ამაზე აუცილებლად არაერთი კამპანიით და სხვა ნაბიჯით ჩავერთვებით. უღმესი მადლობა მარიამ ამ უწურავი ინფორმაციისთვის. როგორც ყოველთვის, ახლა კი გადავინაცვლოთ ჰოლივუდში, სადაც მსახიობები და რეჟისორები ჯილდოებთან ერთად სოლიდური ქონების მფლობელებიც არიან. ერთ-ერთი მათგანი ბარბარა სტრეიზანდია. Forbes-ის მონაცემებით ლეგენდარული მსახიობი ამერიკის ყველაზე მდიდარი ქალბატონების რეიტინგში მხოლოდ 38 ადგილზეა, რაც მის რეზიუმესთან შედარებით შეუთავსებელია. სტატიაში აღნიშნულია, რომ მას ყველაზე შთამბეჭდავი CV აქვს. სტრეიზანდი ყველა არსებული დაჯილდოების გამარჯვებულია, ასევე თავისუფლების საპრეზიდენტო მედლის მფლობელი 75 წლის მსახიობსა და მომღერალს 370 მილიონი დოლარი აქვს, რაც ოპრა უინფრისა და ტორი ბურჩის ქონებაზე საგრძნობლად ნაკლებია. თუმცა ბიონსესა და ტეილორ სვიფტ სტრეიზანდმა პრინციპში აჯობა. დღეს ჟან-პოლ გოციეს მიულოცეთ დაბადების დღე, როგორც გვახსოვს და არ გამოგრჩება მილოცვა არც ბარბარასთვის. ბარბარა სტრეიზანდი დღეს 75 წლის გახდა. ამერიკელი მსახიობი უმა თურმანი წელს კანის საიუბილეო ფესტივალზე სექცია განსაკუთრებული ხედვის ჟიურის თავმჯდომარე იქნება. 20 წელზე მეტია უმას არაჩვეულებრივი კარიერა აქვს. ჩვენ შევთავაზეთ ჟიურის წევრობა და მანაც გარისკა, ამბობს კანის ფესტივალის პრეზიდენტი. 2005 წლიდან მოყოლებული ამ სექციის გამარჯვებულს ჯილდოს სახით 30,000 ევროს გადასცემენ. სექციაში განსაკუთრებული ხედვა სულ 20 ფილმი მიიღებს მონაწილეობას, რომლებიც ორიგინალური და განსხვავებული სტილით გადმოსცემენ ისტორიას. კემბრიჯის ჰერცოგინიამ კეით მიდლტონმა მშობიარობის შემდგომ დეპრესიაზე ისაუბრა. თავს მარტოსულად ვგრძნობდი ყველა დედაგანისთვის ამას, თითქოს იზოლირებული ხარ მთელი სამყაროსგან, განაცხადა მიდლტონმა. კეით მიდლტონსა და პრინც უილიამს 2 შვილი, 3 წლის ჯორჯი და 1 წლის შარლოტა ჰყავთ, არაფერს შეუძლია. დედობის სირთულისთვის შეგამზადოს ეს ძალიან ამცირებს თვით შეფასებას, რადგან ყველა დედა ცდილობს იყოს იდეალური, განაცხადა მიდლტონმა. სტატისტიკურად მშობიარობის შემდგომ დეპრესიას ყოველი მე-10 ქალი განიცდის. ვიქტორია ბეკჰემს კი ბრიტანული იმპერიის ორდენი მიენიჭა, როგორც ცნობილია სამეფო ჯილდო
მშვიდობას, მოდის ინდუსტრიაში შეტანილი წვლილისთვის და მისი ჰუმანიტარული საქმიანობისთვის გადაეცა. ბეკჰემს ორდენი პრინცმა უილიამმა გადასცა, დიზაინერი ბუკინგემის სასახლეში მეუღლესთან და მშობლებთან ერთად მივიდა. დაჯილდოების ფოტოები ვიქტორია ბეკჰემმა სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა. შეგახსენებთ, რომ ვიქტორია ბეკჰემის მეუღლემ დევიდ ბეკჰემმა ბრიტანული იმპერიის ორდენი 13 წლის წინ მიიღო, როგორც ფეხბურთელმა განაცხადა დედოფალთან შეხვედრა და ჯილდოს მიღება მისი ცხოვრების ყველაზე საამაყო მომენტია. ჩრდილოეთ ირლანდიის ქალაქ ლონდონდერიში მდებარე მოხუცებულთა სახლიდან 79 წლის პენსიონერი ქალი სედი სელერსი პირველი ტატოს გასაკეთებლად გაიპარა. ქალის გადაწყვეტილების შესახებ მხოლოდ მისმა 22 წლის შვილიშვილმა სამანტამ იცოდა. სწორედ სამანტას ტატუმ და პირსინგმა მოხიბლა მოხუცებული და გადაწყვეტილებაც მიაღებინა უმალ. სანამ ბებია და შვილიშვილი ტატუს სალონს სტუმრობდნენ, მოხუცებულთა სახლში პენსიონერი ქალის ძებნა მიმდინარეობდა. სელერსის გაუჩინარებმა მისმა 57 წლის შვილმა ტონიმ აღმოაჩინა, რომელიც დედის სანახავად მივიდა და ოთახი ცარიელი დახვდა. ხანგრძლივი ძებნის შემდეგ მოხუცი გალბატონი ტატუს სალონში აღმოაჩინეს, სადაც ის მისი საქციელით მოხიბლულ რამდენიმე ახალგაზრდა ყმაწვილთან მშვიდად საუბრობდა. ამ დროისთვის მისი სელერსის მხარს უკვე ამშვენებდა გულის ფორმის ტატუ, როგორც ქალბატონმა განაცხადა, პროცედურა არც ისეთი მტკივნეული აღმოჩნდა, როგორც მას წარმოედგინა. ულოცავთ ახალ ტატუს მისი სელერს და გაბედული და სიახლეების მაძებარი ქალის ამბიდან ტრადიციულ რუბრიკაზე გადავინაცვლოთ, სადაც მორიგი წარმატებული ქალის მცირე ისტორიული მიმოხილვა გველოდება, რის შემდეგაც უკვე სტუმრებთან ერთად ბრუნდებით სტუდიის მშვიდი გარემოს ასათვისებლად და აქტუალურ თემებზე კონცენტრირებისთვის დაგველოდეთ. სამუშაოს 25 წლის თავზე ოპრა სცენაზე მარტო გამოვიდა და განვლილი გადაცემების ნაწყვეტები ერთგულ მაყურებელს გაახსენა. ამით თქვენ სიყვარულს გიხსნით მიმართა მან აუდიტორიას. არასდროს მეგონა, რომ ეს შოუ ასეთ მასშტაბებს მიაღწევდა. ოპტიმიზმით და თვითდამკვიდრებისთვის მამოტივირებელი ფრაზებით ცნობილი ოპრა უინფრი ბოლო გადაცემაში მაყურებელს ურჩევს საკუთარი მოწოდების აღმოჩენას მის მსგავსად, რომელიც აუცილებლად წარმატებული იქნება და ბედნიერებას მოაპოვებინებს ნებისმიერს. 6 მილიონი ამერიკელი მაყურებელი გულდაწყვეტილი იყო მიმჯდარი ტელეეკრანებთან ოპრა უინფრის ბოლო გადაცემის ყურებისას, ხოლო 30 წამიანი რეკლამის ფასი კონკრეტული შოუს დროს $1 მილიონი გახდათ. ამერიკელი ტელეწამყვანი, მსახიობი, პროდიუსერი, საზოგადო მოღვაწე და ისტორიაში პირველი შავკანიანი ქალი მილიარდერი მისისიპის შტატში ღარიბ ოჯახში დაიბადა. ბავშვობაში მას კარტოფილის ტომბრისგან შეკერილი კაპა ეცვა. 9 წლის ასაკში ოპრა გააუპატიურეს, რაც ჩვეულებრივი მოვლენა იყო იმ რაიონის მაცხოვრებლებისთვის, სადაც ის დედასთან ერთად ცხოვრობდა. 6 წლამდე უინფრი ბებიასთან ცხოვრობდა, რომელმაც მას 3 წლის ასაკში ასწავლა კითხვა და მოგვიანებით იხსენებდა, როგორ ერთობოდა თოჯინებთან ინტერვიუებით პატარა ოპრა. დედასთან ცხოვრების პერიოდში 13 წლის ასაკში უინფრის სახლიდან გარბის. 14 წლისამ კი ბავშვი გააჩინა, რომელიც მალევე გარდაეცვალა. ყველაფერი შეიცვალა, როდესაც 17 წლისამ საინფორმაციო გამოშვების წაყვანა ნეშვილის რადიო სადგურში დაიწყო. რამდენიმე წელიწადში ის პირველი აფრო-ამერიკელი ტელეწამყვანი ხდება ნეშვილის ერთ-ერთ ტელევიზიაში. თუმცა ჭეშმარიტი წარმატება 1984 წელს მოვიდა, როდესაც ოპრა ჩიკაგოში გადავიდა და დილის გადაცემის AM ჩიკაგო წამყვანი გახდა. რამდენიმე თვეში გადაცემამ ტელერეიტინგებში პირველი ადგილი დაიკავა. 1986 წლის 8 სექტემბერს განახლებული თოქ-შოუ სახელწოდებით The Oprah Winfrey Talk Show გადის. ამერიკის ისტორიაში არც ერთ გადაცემას არ მიუღწევია ასეთი წარმატებისთვის. 14 სეზონი რეიტინგის პირველ ხაზზე მოიცავდა ამერიკის 50 შტატს, მსოფლიოს 154 ქვეყანას, ყოველ კვირას 40 მილიონი მაყურებლისთვის. Oprah Winfrey Show ემის 34 ჯილდოს მფლობელია. ოპრამ ჯერ კიდევ დასაწყისში მოიპოვა საავტორო უფლებები საკუთარ გადაცემაზე. სწორედ ეს შოუ გახდა მისი მილიარდიანი ქონების საფუძველი. ოპრა უინფრიმ 2000 წელს საკუთარი ჟურნალის გამოცემა დაიწყო. მოგვიანებით საკუთარი საკაბელო ტელევიზია Discovery-სთან ერთად შექმნა. პარტნიორებმა პროექტში $190 მილიონი ჩადეს. ოპრა სხვადასხვა წლებში ავტორიტეტული ჟურნალის Forbes-ის მიერ არაერთხელ დასახელებულა ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან ქალბატონად. დღეს ოპრა ცხოვრობს პრომისლენდში, კალიფორნიაში, ადგილზე, რომელიც $45 მილიონი შეიძინა. აქვს სახლი ასევე ნიუ-ჯერსიში, ბინა ჩიკაგოში, ქონება კუნძულზე მაიამისთან ახლოს, სათხილამურო სახლი ტელურიდში, კოლორადოში და საკუთრება ჰავაის კუნძულზე მაუი. პირველმა შავკანიანმა მილიარდერმა ქალბატონმა 2017 წლის დასაწყისში საკუთარი პირველი წიგნის გამოცემაც დააანონსა, რომელიც კულინარიას მიეძღვნება. რეცეპტი უკეთესი ცხოვრებისთვის. სიხარულის ცოდნის და მნიშვნელოვანი ღონისძიებების კონცენტრირება ერთ სივრცეში, თანამედროვე ბიბლიოთეკა, წიგნის მაღაზია, კაფე, არაფორმალური განათლების პლატფორმა და წერილი პრემიერს, რომლის ავტორი დღეს ქალების ნარატივის სტუმარია. ცოდნის კაფეს დამფუძნებელი ნანა ბაგალიშვილი გადაცემაში უღრმესი მადლობა ნანა მობრძანებისთვის. პირველ რიგში რამდენად კომფორტულად გრძნობს თავს ჩვენთან. მოვერგე და ადაპტირდი და ძალიან შინაურულად ვარ. მადლობა დაპატიჟებისთვის. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, ის პოზიტივი რომ მოიტანე, რომელიც სულ თან გზდებს ნანა და რომელიც პრინციპში ავსებს იმ სივრცეს, სადაც ბევრი საინტერესო
საინტერესო და კეთილი საქმე კეთდება, რომელსაც რა თქმა უნდა ახლა ქალების ნარატივში ვისაუბრებთ. თუმცა დავიწყოთ საწყისიდან, საიდან გაჩნდა ცოდნის კაფეს დაფუძნების სურვილი, რამ განაპირობა და როდის შეიქმნა? ცოდნის კაფე ჯერ ძალიან პატარა, ანუ ფაქტობრივად რაღაცა შეიძლება ითქვას, რომ თოთო არის რაღაცა. იმიტომ რომ გაჩნდა სექტემბრის ბოლოს დაიბადა, 25 სექტემბერს გავხსენით და ანუ გავხსენით იმიტომ რომ ანუ წნორში არის ეს და მეც ვარ წნორელი და ყველა ის ვინც ამ სივრცის გახსნაზე მუშაობდით და წნორელია ხო ანუ ძალიან ანუ ის რომ ბავშვობიდან იქ ვართ და ზუსტად ვიცით რა გარემოა იქ ანუ ძალიან ესე მოსაწყენი ერთფეროვანი და ძალიან ნაცრისფერია მე სკოლაში დავდიოდი წნორში რა თქმა უნდა და ანუ მე მახსოვს ჩემი ბავშვობა როგორ იყო სკოლასახლი და ერთადერთხელ მახსოვს რომ გვაჩვენეს სკოლის ეზოში იავნანამ რა ხნა დიდ ეკრანზე დღემდე მახსოვს ეგ განცდა როგორი ბედნიერი ვიყავ და როგორი განსხვავებული იყო და სულ ანუ მე უნივერსიტეტში ჩავაბარეთ სულ გვინდოდა ხომ და ისეთი გარემო იყო ზუსტად ანუ წლების მერეც როგორც ჩემ ბავშვობაში სად ჩააბარეთ ნანა რომელ უნივერსიტეტში და რა მიმართულებით მე ვსწავლობდი ბაკალავრზე ილიას უნივერსიტეტში და მაგისტრატურაზე სხვა შორის ეს უნივერსიტეტის როლიც არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენ საქმიანობაში იმიტომ რომ ილიას უნივერსიტეტი თავიდანვე როცა საინიციატივო ჯგუფი ვიყავით ან მაშინ არც ვიცოდით რანაირი იყო ორგანიზაცია IP ფონდები არაფერი არ ვიცოდით გავერთიანდეთ ეს მეგობრები იმიტომ რომ ჩვენ წნორში და მეზობელ სოფლებში გვეკეთებინა ის რაც ბავშვებს და ახალგაზრდებს და დიდ გაზრდებსაც გაახარებდა და მოითათბირეთ რა სჭირდება წნორს და რა გაკვდათ ბავშვობაში რამდენი ბავშვი იყავით ჩართული სრულებით სტუდენტები ანუ 18 წლის ვიყავით ძალიან პატარები ვიყავით არც ახლა ვარ ძალიან დები მაგრამ მაშინ კიდევ პატარები ვიყავით და 18 წლის ვიყავით 25-მდე ვიყავით და მახსოვს რომ ვიკრიბებთ ხომ 25 ახალგაზრდის კონსენსუსი ერთ საკითხზე რა გავაკეთოთ იყო ხომ ძალიან ესეთი თულად მისაღწევთ მაგრამ საინტერესო პროცესი კი ანუ ყველაზე ესეთი ტკბილი იყო ხომ და ახაც რომ ვიხსენე და თან ვაკეთებდით ხომ ესეთი რა ჩვენ ლობიანის და ხაჭაპურის ფულით იმიტომ რომ მაშინ არ ვიცით ვინ შეიძლება და ყოფილიყო ფინანსური მხარდამჭერი და ძალიან ესეთი რაც ძალიან დღემდე მახსოვს და ანუ სულ მემახსოვრება იყო და არის მნიშვნელოვანი ადგილობრივი ბიზნესის ანუ პატარ-პატარა ბიზნესების ჩართულობა დიდი იყო კი ანუ იმიტომ რა სახის ბიუჯეტი დაგჭირდათ პირველ ეტაპზე აი პირველ ეტაპზე მოქმედება რამდენად დიდი იყო ხო ანუ საერთოდ კარგი საქმეების კეთებას ხშირად ბევრი ფული არ ჭირდება ხოლმე ხშირად ჭირდება კარგი ხალხი ბევრი ენთუზიაზმი და კარგი იდეა ბევრი კარგი ხალხი შეიკრიბა წნორში გამოდის ეგრე იყო კი და ეგრეა დღესაც ბევრი არ გჭირდებოდა ხოლმე სულ თავიდან მახსოვს რასაც ვაკეთებდით ხოლმე სხვადასხვა საგანმანათლებლო და კულტურულ ღონისძიებებს აი 100-200 ლარზე იყო ხოლმე საუბარი ზოგ ჩვენ თვითონ ვდებდით ხოლმე ანუ 5 ლარს 3 ლარს და ზოგს ანუ ადგილობრივი ვიგვაძლევდნენ ხოლმე დიდი ბიზნესები კი არ არის წნორში მაგრამ აი როგორიც არის მაგალითად კოდაკი მაგალითად მარი მარკეტი ჯემალას მაღაზია და სხვა ისინი გვაძლევდნენ ხოლმე და დღემდე ძალიან ყველაზე დიდი მხარდამჭერები მეც გონია სწორედ ესენი არიან რომელიც გამოკვეთეს კი რომელიც მხარ დაგვეჭერს ხო და ანუ ცოდნის კაფის იდეა წამოვიდა აქედან რომ დავიწყეთ რაღაცების კეთება ხო ვაკეთებდით ესე ყოველ თვიურად მაგრამ სულ გვეკითხავდნენ როდის აპირებთ კიდე და ანუ ესეთი სტაბილური სივრცე არ ქონდა აქამდე სამწოდნა და საერთოდ ქალაქში არ არსებობდა სადაც შეგეძლო მისულიყავი და ასე მყუდრო დამჯდარიყავი გესაუბრა ვინმე შეხვედროდი რაღაცა ყავა დაგელია მშვიდა წიგნი წაგეკითხა წიგნი გეყი და ანუ ეს სივრცე არ იყო და 25-ვე ადამიანი შეთანხმდით რომ სწორედ ასეთი სივრცე სჭირდება წნორს ამ ეტაპზე კი მე უფრო ბევრ გავუმრავლდით ანუ საერთოდ დინებაა ხო ზოგი მიდის ზოგი მოდის და ეხა ფაქტობრივად ცოდნის კაფის გარშემო რამოდენიმე ათეული აი სახელებით ვერც ჩამოვთვლი ბევრი ადამიანია გაერთიანებული ეს ინტერესი როგორი იყო ადგილობრივების პირველ ეტაპზე ბავშვების ჩართულობა თუნდაც იცით როგორ ანუ რომ გავხსენით თუ სამ გავხსენით რო გახსენით უკვე როგორც კი გავრცელდა ინფორმაცია რომ ასეთი არაჩვეულებრივი სივრცეა წნორელებისთვის ხო ანუ იყო იცი როგორ იყო ბავშვები ახალგაზრდები სულ მოდიოდნენ ეხაც დღესაც ხო ესეთი ეგ მეცადინეობენ ხომ იმიტომ რომ სამკითხველოს ნაწილი არის ცალკე წიგნებსადაც არის და სამკითხველო და იქ მოდიან ხომ და მაგალითად ხომ დადიან მასწავლებლებთან ისინი და მასწავლებლებთან წავლენ ანუ ეს შვალედი რაც აქვს ხომ სულ ჩვენთან არიან ხომ ან ეს არ კარგავენ დროს უკმად არა და იცით რა საინტერესო პროცესი დაიწყო რომ აი ეს ახალგაზრდები რომლებიც ხშირად არიან ჩვენთან და უყურებენ რა ხდება კაფეში და როგორ ცოცხლობს აი საგანმანათლებლო პროცესები კაფეში დაიწყოს თვითონაც პროექტების წერა და რამდენიმე ახალგაზრდა ეხლა საკმაოდ ძალიან დიდ პროექტებს შეეჭიდა და რა სახის პროექტებია ეს პრეზენტაცია გავაკეთოთ ქალების ნარატივში. კი ბატონო, ანუ ძალიან ესეთი კინოჩვენებებს მთლიანად ეს ახალგაზრდები აორგანიზებენ, ანუ ჩვენი ახალი თაობა რომელიც ძალიან გვიხარია, რომ შეიძლება რომ ვიღაცამ კიდე ვიღაცამ გადაიბარონ ეს საქმიანობა. არის კიდევ აი მოხუცებთან დაკავშირებული აქტივობები, რაც გვაქვს ხოლმე ესეთი ჩასწრებული ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება. კი, ძალიან, იმიტომ რომ საქართველოში თითქმის ამას ძალიან ესეთი არ ექცევა ყურადღება, ხო. და კიდე აი მაგალითად ეხლა პლასმას გადამამუშავებელს ვფიქრობენ ასეთი
ეს ახალგაზრდები და ნარჩენებზე კი და თეატრთან მაჩხანის თეატრზეც ახლა რაღაცა პროექტი ძალიან საინტერესო პროექტებია დახუნძლულია თქვენი საინტერესო სივრცე მეტად მნიშვნელოვანი პროექტებით რაც კიდევ უფრო მეტად განვითარდება ცხადია დარწმუნებული ვარ ნანა საქართველოს პრემიერ-მინისტრს მისწერეთ წერილი რომელიც მალევე გახმაურდა რამ განაპირობა წერილის აუცილებლობა ნანა და როგორია მიმართვის შედეგი ქიზიყელი გოგოს ღია წერილი ქიზიყელ პრემიერს ასე იწყება ძალიან საინტერესო შინაარსის წერილი ქალების ნარატივით ხო ესე იგი რატომ მიწერეთ ხო წერილი თავარი მიზეზი არის ის რომ ჩვენ მუნიციპალიტეტში არის აი როგორ გითხრათ ახლა კი ძალიან გაცვეთილა მაგრამ მართლა იმდენი პრობლემაა რომ იქ რო ცხოვრობ აი გზაზე რო იყურები აი თბილისიდან რომ მივდივარ ხო ახლა რო წავალ და გზაზე სანამ ჩემს სახლამდე მივარ ერთი და იგივე არის ყოველ დღე ისევ ბირჟაზე ადამიანები ზუსტად ერთი და იგივე ადამიანები იმიტომ რომ მეტი ხალხი ფაქტობრივად არ ცხოვრობს ახალგაზრდებსაც ნუ ეს ცოდნის კაფე არის წნორში რამდენს გაწუდება 13 სოფელია ჩვენთან და ახლა მოინდომეს რომ ვაქირში არის ერთ-ერთი ძალიან ესეთი საყვარელი სოფელია ჩემც იმიტომ რომ ყველაზე სამართლიანი ხალხი ერთ-ერთი ყველაზე სამართლიანი ხალხი ცხოვრობს იქ და ისა მეწნარელი ვარ და ზოგადად ცნობილია ამ სამართლიანობიდან მიმართულებით იმიტომ რომ ეს რაღაცა თვითმმართველობის განცდა ყველა ადამიანებს ყოველ შემთხვევაში ყველაზე ხშირად აქ ხელისუფლებას იშვიათად მაგრამ ადამიანებს მაინც გავიგეთ ნანასგან რომელი ამ ვაქირში კი მე მინდოდა სხვა ჩვენს ვაქირი მდეთ მომწოდა რაღაც პერიოდში რომ იქ ვარ გადავსახლდა სახლს ვეძებდი მაგრამ ვერ ვიპოვე და მოკლედ ახლა ისევ წნორში ვარ მაგრამ ანუ ხო ამ ვაქირში გადაწყვეტეს აი მთელი რესურსების მობილიზება. ანუ კულტურის სახლია ვაქირში, ისე როგორც სხვა დანარჩენ 12 სოფელში და გადაწყვეტეს რომ ვაქირის კულტურის სახლში დაეხარჯათ 1.5 მილიონზე მეტი თანხა. ეს არის აბსურდი, რომ ვაქირს ან რომელიმე სოფელს, მათ შორის წნორსაც კი რომელსაც კულტურის სახლი არ გვაქვს დღემდე, ანუ რაღაცა პერიოდში შარშამ ხელისუფლებამ ფული გამოყო, მაგრამ დღემდე არ დაწყება მშენებლობა. ანუ ამის პარალელურად ვაქირში რომელიც ერთ-ერთი პატარა სოფელია, ხო? მან წნორთან შედარებით სამჯერ პატარა არის, რომ იქ გააკეთან 1.5 მილიონიანი კულტურის სახლი არ ჭირდება უბრალოდ ვაქირს და არც წნორს არ ჭირდება. ეხლა წარმოგიდგენ ხალხი რომ სადაც ცხოვრობს, სადღაცა 2000 ადამიანი. აი რა უნდა გააკეთონ იქ რაღაცა შიდა შადრევნები და შიდა ბარები. ეს არის იცი რა ესა პრემიერი არის ამ სოფლიდან, პრემიერი ვაქირიდან, ხო და ანუ უნდათ რომ რაღაცა მაამებლურად გაუკეთო და მე მგონია რომ ამ კაცს სულ არ ჭირდება ესეთი რაღაცა მაამებლური ნაბიჯები. გარდა ამისა, მიმართულება მიეცით ამ წერილში გააგებინეთ პრემიერს. კი, გვინდა რომ გაგვეგებინებინა, ხო. კიდე პლუს ის რომ შედეგი როგორი მოყვანათ? შედეგი ეხლა რაც გითხრეს წაიკითხაო, ჯერჯერობით არ გამოგხმაურებია და ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ მან თავისი პოზიცია დააფიქსიროს საჯაროდ, იმიტომ რომ გარდა ამ კულტურის სახლსა 2 მილიონი იხარჯება ცემენტ-ბეტონის გზას ესხავენ ამ ვაქირში კიდე ახალგაზრდულ ცენტრს აკეთებენ პარალელურად იმისა რომ სამი მუნიციპალური მუზეუმია, ანუ არაადეკვატური რაღაცები ხდება იქ და ძალიან მნიშვნელოვანია რომ პრემიერმა ამაზე საჯარო რეაგირება მოახდინოს. ანუ იმიტომ რომ ეგ ადამიანებმა ვიგრძნოთ რომ ანუ ჩვენს გვისმენენ და ანუ ჩვენ აზრს აქვს მნიშვნელობა და რომ აი ზედა ჩინოვნიკებმა არ უნდა მიიღონ ჩვენ სოფლებზე გადაწყვეტილება. თავარი რაც დღეს ცოდნის კაფეში ჭირდება და კიდევ რა მიმართულებების განვითარებას გეგმავთ რეგიონში, ვიცი რომ ძალიან ბევრი საინტერესო გეგმა გაქვთ. კი, ძალიან ბევრია. ეხლა რა ქვია, რომ ლაპარაკობ კიდევ ვერ ვატევ და რო გვაქვს შეგვიძლია შეგვიძლია ვისაუბროთ და კიდევ არაერთხელ იქნებით ჩვენი სტუმარი. მადლობა, ძალიან დიდი. ესე იგი, ეხლა რას მიმართულებები გაქვს? ან ძალიან პრინციპში ყველას ვისაც უნდა რომ ანუ თავისი ცოდნა და უნარები გაგვიზიაროს რეგიონელ ადამიანებს ხო ანუ იქ არის ცოდნების და გამოცდილებების დეფიციტი თორე ადამიანებს გვაქვს ძალიან დიდი ღიაობა რომ ბევრ რამე ვისწავლოთ მაგრამ ინტერესი დიდია ხო არის ანუ სულ აი რომ ნახოთ ჩვენი Facebook გვერდი ცოდნის კაფეზე ახალგაზრდები ყოველთვის აქტიურად ესწრებიან ხომ თუ დიდების სწორი დიდებიც კი კადრებიც გადის ახლა თქვენს უკან ძალიან საინტერესო შეხვედრებზე ხო და ანუ თუ ვინმეს გაქვთ სურვილი შეგვიძლია რომ უმასპინძლოთ იმიტომ რომ დღემდე ცოდნის კაფის საგანმანათლებლო ანუ ნაწილი არის იმ ადამიანების ვისაც უნდა რომ ცოდნა ჩაიტანოს რეგიონში არაფერი დაფინანსებული პროექტი ოფიციალურად რუინო დონორისგან ჯერჯერობით არ გვაქვს და ანუ ყოველკვირეულად არის მაინც ეს პროცესი ანუ გეპატიჟებით ყველას ანუ კიდე რაც მათ შორის რაღაცა ეს ჟურნალისტიკაზე უნდა ბევრ ჩაბარება და შეიძლება ჩამოხვიდეთ და ელაპარაკოთ აი უღმესმადლობა პირდაპირ ეთერში ვიღებ ამ გამოწვევას და ძალიან დიდი სიამოვნებით გესტუმრებით ცხადია დიდებული და მადლობა ძალიან დიდი როგორია სამმაგვო გეგმები სამმაგვო გეგმები ახლა რაც გვინდა ჩვენ ყველაზე მეტად ანუ რაზეც ვართ ეს ორიენტირებული მთელი შინაგანი ძალებით და რესურსებით არის რომ გვინდა რომ ჩვენი ფართი ვიყიდოთ ანუ ცოდნის კაფეს გქონდეს თავისი საკუთარი ფართი იმიტომ რომ ახლა არ გაქვთ ნაკირავებში ახლა გვაქვს ნაკირავებში თვეში ვიხდით 1000-ს ანუ ეს მომავალ წელიწადსაც გადავიხდით არის კიდე 12000 უნდა გადავიხადოთ ჩვენ და გვინდა რომ იყოს საკუთარი ფართი იმიტომ რომ 12000 ჩვენ თუ გექნება ესე საკუთარი პროგრამისთვის აი საოცრებს მოახდენთ ზუსტად ვიცი და ფართი აუცილებლად უნდა გქონდეს ცოდნის კაფეს კი მეც მგონია რომ ესეც მიმართულება რომელიც უნდა ასრულოს ხო
ნახი ფათოა ხოლმე ამის garaშე ესე ქირით ყოფნა და სულ იმედად მაქვს ხოლმე რომ აი დაახლოებით გჭირდება ბევრი ფული არ გჭირდება ჩემს და ჩემთვის ძალიან ბევრი ფულია მაგრამ 70000 ლარი მაინც და მაინც ესეთი 90 ბევრი ფული არ არის ხო და აი ჩვენთან მეზობელი სოფელია მაჩხანე სადაც აქვს უნიკალური თეატრი და მაჩხანელები აშენებულია მთავრობამ კი არ აუშენა მე-19 საუკუნეში ჯერ კიდე ხალხმა აშენდა სულ ფიქრობ ხოლმე თუ მე-19 საუკუნეში სადაც კომუნიკაცია არ იყო და მაჩხანელებმა ააშენეს იმხელა უზარმაზარი თეატრი 21 საუკუნეში ამდენი კომუნიკაცია გვაქვს ამდენი კაი საქმეს ვაკეთებთ რატომ უნდა იყოს ამდენი წინაღობა ხო წინაღობა პრემიერის წერილშიც აღნიშნეთ იმედია ეს მიმართულება და შეიძლება ხელშეწყობა სახელმწიფოს ჩართულობა რა თქმა უნდა გაიზარდოს ამ მიმართულებით კი აუცილებლად ამ ეტაპზე არ არის და საჭირო არის ძალიან ნამდვილად საჭიროა კიდე უამრავი საინტერესო გეგმა გვაქვს მე როგორც ვიცი პროექტების თვალსაზრისით რომელზეც აუცილებლად ვისაუბრებთ ჩვენ არა მხოლოდ ჩვენთან სტუდიაში არამედ თქვენთან ცოდნის კაფეში ამასაც აუცილებლად დავაფიქსირებთ მართალია მეტად საინტერესო იკითხება თქვენს მიერ დაწერილი წერილები თუმცა მაინც მინდა გისურვოთ რომ აღარ გქონდეთ მიზეზი მსგავსი წერილების წერისა და უფრო ლიტერატურული დავარქმევდი ასე პრეზენტაციებით დავტკბეთ თქვენი წერის მანერით უღმესი მადლობა ნანა მოგზანებისთვის ცოდნის კაფეს უსურვებთ და მთლიანად ცნობს წარმატებას და ზოგადად რეგიონების ჩართულობა ამ მიმართულებით რეგიონებში სწორედ ამ მიმართულებების განვითარება ძალიან მნიშვნელოვანია გეთახმებით და ძალიან კარგ საქმეს აკეთებთ რომელსაც აუცილებლად ყურადღების ცენტრში დავტოვებთ ჩვენი პროექტებით ნანა ბაგალიშვილი სტუმრობდა გადაცემას ჩვენ მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგველოდეთ მუშაობის ვრცელი გამოცდილება და თავდაუზოგავი მუშაობა წლების განმავლობაში სწორედ ამ მიმართულებით ხალის როლი არასამთავრობო სექტორში, საზოგადოებრივ მოღვაწეობაში, პოლიტიკასა და ეკონომიკაში, ასევე სოციალურ სფეროებში, სტერეოტიპების დამსხვრევის ისტორია და კვლევები, მიღწეული შედეგი და დღეს ხალისთვის იშვიათი სამუშაო დირექტორის პოზიცია, რომელსაც ჩვენი სტუმარი იკავებს, რატომ არის იშვიათი დირექტორის პოზიცია ქალებში და მიუხედავად სხვადასხვა კამპანიისა და ჩართულობისა, რატომ დგას სტერეოტიპი წინაღობად, ქეთევან მახარაშვილი გაეროს გენდერული თანასწორობის პროგრამის ყოფილი ხელმძღვანელი, ზურაბ-ჟვანიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლის დირექტორი ესაუბრებს მოგესალმებით ქალბატონო ქეთევან უღმესი მადლობა პირველ რიგში მოგწანებისთვის დიდი მადლობა მოწვევით თქვენი სტუმრობით მეტად საინტერესო და მნიშვნელოვან თემებზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება უამრავი კვლევის ავტორი ხართ ერთ-ერთი მათგანი დავიწყებთ კერძო კომპანიებში სულ უფრო ხშირად ხვდებიან დირექტორები პრინციპში ეს უკვე წარდგენისაცაც ვახსენეთ რომ იშვიათია ქალი დირექტორის პოზიციაზე სამწუხაროდ დღეს ყველაზე რთული პოლიტიკის სფერო რჩება მაინც ეს თქვენი ერთ-ერთი კვლევის შედეგადაც გამოვიდა რითაა განპირობებული ქალბატონო ქეთევან თქვენი გადმოსახედიდან. მოდით ესე დავთქვათ, რომ ყოველდღიური ცხოვრება, ეკონომიკური და სახელმწიფოებრივი განვითარება თავის წესებს ადგენს. საქართველოში ბოლოს 5 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი პროცესი განვითარდა, ძალიან ბევრი რამე შეიცვალა და იმის გათვალისწინებით, რომ ქალების ადაპტაციის უნარი ცოტა უფრო მაღალია, კაცებთან შედარებით გააჩნდა ახალი სფეროები, სადაც ქალებმა პირველი ადგილი დაიკავეს და პირველ რიგში ეს არის არასამთავრობო სექტორი. გეთახმებით, სადაც რა თქმა უნდა არიან კაცები და ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობენ ისინი ზუსტად ქვეყნის განვითარების პროცესებში, მაგრამ ქალებიც ბევრად უფრო მეტია. ბიზნეს რაც შეეხება, აქ განვითარება მოიტანა ის ცვლილება, რომ კარგი მუშაკი ყველა სჭირდება. კარგი მუშაკის დაწინაურება თვითონ დამსაქმებელის და მფლობელის ინტერესშია და იმის გათვალისწინებით, რომ ქალები იგივე განათლებას ბოლომდე მიყვებიან და ცდილობენ დაიმსახურონ ყველა წინსვლა, ყველა ნაბიჯი წინ, უფრო და უფრო მატულობს ჩვენთანაც გადაწყვეტილების მიღების დონეზე ქალების რაოდენობა ბიზნესში. ძალიან მოიმატა. და მინდა გითხრათ, რომ საერთაშორისო რეიტინგებშიც კი ერთ-ერთ მაღალ ადგილზე ვართ, 30%-ზე მეტი ქალი არის საქართველოში მენეჯმენტში. რა ხდება პოლიტიკაში ამ დროს? პოლიტიკაში ყველაზე რთული მდგომარეობა გვაქვს, 10-15% ფარგლებში დავდივართ, ვერ ავწდით ვერც ერთ ხმა. გქონია 6%-იც ბოლოს ქონდა დაბალი მაჩვენებელი გქონდა კი. ყველანაირი ქონდა, თუმცა 15%-ს არ ავცილებე ვართ არასდროს და
ეს წარმოადგენს პოლიტიკური პროცესების განვითარებაში ძალიან ნორმალურ შედეგს, იმიტომ რომ პოლიტიკა ითვლება ჭუჭყიან საქმედ, პოლიტიკა ითვლება კაცების საქმედ, რომელსაც ქალი არ უნდა გააკარო და იმის მაგივრად რომ მოხდეს თვითონ პოლიტიკის იმიჯის გაუმჯობესება, იმიტომ რომ ნამდვილად არ არის პოლიტიკა ისე ჭუჭყიანი, როგორი იმიჯი წარმოჩენილი არის, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს არის ის ბარიერი, რომლითაც ქალებს აკავებენ. ძალიან ხშირად ქალებმა კონკურენცია გაუწიონ კაცებს პოლიტიკაში, რა უნდა გაკეთდეს? იცით რა არის, ეგეც რთული ეს სამჯერ პროცესია იგი. ის შუშის ჭერი რთული გადასალახია, იმიტომ რომ თითქმის ყველა პარტიაში აქტივისტების და პირამიდის ქვედა დონეს სუქალები არიან. მაგრამ როგორც საჯარო სამსახურში რთულია დაწინაურება, ასევე რთულია პოლიტიკურ პარტიაში დაწინაურება. თქვა საჯარო სამსახური ამას ხშირად აბალანსებს იმითი, რომ გარედან შემოყავს ქალები. მინისტრის მოადგილეებიც ყოლია, მინისტრებიც ყოლია, პოლიტიკურ თანამდებობებზე ინიშნებიან ქალები, მაგრამ ისინი არასოდეს სისტემიდან გაზრდილები არ არიან. ანუ დაწინაურება საჯარო სამსახურში ქალისთვის რთულია. დეპარტამენტის უფროსის ზემოთ ქალი გადავიდეს თანამდებობიდან თანამდებობაზე თავის სისტემაში, ეგეთი არ ხდება. როგორ უნდა გადანაწილდეს ქალის და მამაკაცის საქმე? ალბათ ამის აქედან გამომდინარეობს და სწორედ ფულზე აი მანდ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ ქალის და მამაკაცის საქმე არ არსებობს. საქმე საქმეა. და საუკეთესო აი ეს სხვაობა სწორედ, რომელიც არ აძლევს საშუალებას ქალს განვითარებაში, თუნდაც პოლიტიკაში, ამ მიმართულებით შეხედულება, სტერეოტიპული შეხედულება ქალის და მამაკაცის საქმე, რომელსაც ახლოს საუბრობდით სწორედ პოლიტიკას უგულისხმობ. როგორ უნდა გადანაწილდეს? ცით რა არის, ეგ დამოკიდებულია, ამ ეტაპზე დამოკიდებულია კონკრეტული ადამიანის ან ზედა ჯგუფის პოლიტიკურ ვნებაზე. თუ პარტია გადაწყვეტავს, რომ ეს ნაბიჯი გადადგას და ნელ-ნელა პარტიები, მცირე პარტიები უკვე ამ საკითხს ძალიან სერიოზულად უყურებენ და ყოველთვის ცდილობენ, რომ სიებში 10-ში 3 მაინც ყავდეს. იმის გათვალისწინებით, რომ კანონი იძლევა დამატებითი დაფინანსების მიღების შესაძლებლობას. დიდ პარტიებს ეს ფული იმდანად არ ჭირდებათ, რომ შეცვალონ. დიახ. როდესაც შარშან ჯერ კიდე სანამ გენდერში მუშაობდი, დეპუტატებთან მქონდა ძალიან სერიოზული ლობირება და მოლაპარაკებები თემაზე, რომ კვოტირება გამხდარიყო სავალდებულო. გარდა იმისა, რომ ზოგადად ვერავინ ვერ უარყოფდა პირად საუბრებში, ბევრს უთქვია, რომ მე რანომერი ვიქნები. ეს საინტერესო წინადადება წარმოიქმნა. ეს არის ზუსტად ამ შემთხვევაში კვოტა უკვე არა მარტო პოლიტიკური პროცესის ნაწილი, არამედ კონკრეტული ადამიანისთვისაც საინტერესოა, იმიტომ დღეს თუ იცის, რომ მე 10-ია, ყოველი მესამე ქალის შემთხვევაში ის იქნება მე-14. და რით უფრო პატარა პარტია მე-14-ს გასვლის შანსი ნაკლები აქვს, რით უფრო დიდია, წინაღობები იზრდება და შესაბამისად ამის სიაში მოხვედრა გამსროლ ადგილზე ისედაც პრობლემურია, რა თქმა უნდა, ყველა პარტიაში, იმიტომ რომ ყველა თავისი წვლილი დამსახურება აქვს პარტიის წინაშე და სის შედგენა ყოველთვის ძალიან რთული პროცესია და პლუს რომ აქ ვიღაც უნდა ჩაემატოს, იმიტომ რომ კანონმა ესე თქვა, აქ უკვე პირად დამოკიდებულება, ცითვლება და ზუსტად ვიცოდით, რომ საკმარისი ხმები არ გქონდა. პირადად სტერეოტიპი, რომელიც დაარღვიათ თქვენი სამუშაო, წელი სამუშაო გამოცდილების მანძილზე. გაქვთ ესეთი გამოკვეთილი სტერეოტიპი, რომელიც დაარღვიათ. იცით არა, ესე გამიმართლა, რომ არ მომიწია. თუ ვიფიქრებ იმას, რომ იურიდულზე ჩაბარება თავის დროზე ცოტა უცხო პროფესია იყო ჩემს ოჯახში მაინც, იმიტომ რომ სულ ექიმები მყავს. და ეს არის გარკვეულწილად სტერეოტიპის დარღვევა ოჯახური მიმართულების. ოჯახის ფარგლებში ნამდვილად იყო ეს მით უმეტეს სამედიცინო სფერო ყოველთვის ეს ხალური იყო, მაგრამ მე ჩემში ექიმი ვერ ვიპოვე და გადავწყვეტე, რომ მაინც პროფესია მიმეღო და რატომ გადაწყვეტατε გენდერულ საკითხებზე მუშაობა საწყისში, პროფესიული არჩევანი? აი, მე გენდერული არ იყო არჩევანი. გენდერულზე მუშაობა ჩემთვის არჩევანი ნაკლებად იყო, იმიტომ რომ ალბათ როგორც ბევრი სხვა ქალი ქართველი საქართველოში და არა მარტო საქართველოში მცხოვრები
ვინაიდან ჩემ ცხოვრებაში გენდერული სტერეოტიპები ნაკლები იყო და მათი გადალახვის საჭიროება არ მქონია, ნამდვილად არ ვთვლიდი, რომ ეს სერიოზული პრობლემაა. აღვიქვავდი, რომ პრობლემა არის, მაგრამ მე არ ვიყავ დიდად დაინტერესებული. თუმცა როგორც კი შეეხეთ ამ თემებს, ძალიან ეს იყო პარლამენტში 2004 წელს, როდესაც ზუსტად გაერო შემოვიდა პარლამენტში იდეით, რომ პროგრამა განხორციელებულიყო საქართველოს პარლამენტთან ერთად, უნდა შექმნილიყო რაიმე ორგანო პარლამენტის ფარგლებში, რომელიც გენდერზე იმუშავებდა და მე თავიდან ვთქვი, რომ არ მინდოდა. რაღაც ეტაპზე დაისვა კითხვა, ვინ იყო ის, ვისაც არ უნდოდა და დამევალა მე. ნუ რა დამევალა, დავიწყე კითხვა. პირველ რიგში ჩაუჯექი იმ ინფორმაციას, რაც ძალიან ბევრმა არასამთავრობო ორგანიზაციამ მომაწოდა. ყველანაირი ტიპის კანონპროექტი, კვლევა, უცებ აღმოჩნდა ინფორმაციავრცელია, კი, საკმაოდ ვრცელი, რომელსაც ათვისება შეიძლება. და ამის მერე ჩაერთვით მაქსიმალურად და დღემდე ჩემთვის ბევრი საინტერესო კვლევაც მოგვეწოდეთ და ბევრ კითხვაზე პასუხიც გაგვეცით და სწორედ აი ამ ამოხსნით ხართ უკვე დაკავებული კვლევებიდან პედაგოგიკაში, დავარქვათ ასე, ზურაბ ჟვანიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრების სკოლის დირექტორი ხართ, როგორც უკვე აღნიშნეთ, ჟვანიას სკოლა მაქსიმალურად უწყობს ხელს ეროვნული უმცირესობების ინტეგრაციას ერთიან სახელმწიფოში, როგორ ემდინარე პროექტები ამ მიმართულებით. ვიცი რომ სწორედ ამ გეზით ხართ აქტიურად ჩართული ახალი პროექტებით. სწორედ ახალ პროექტზე გვინდა გესაუბროთ. ჟვანიას სკოლა 2005 წლიდან არსებობს და პირველ რიგში მისი მანდატი იყო საჯარო მოხელეების გადამზადება. ეს მანდატი რა თქმა უნდა გვინარჩუნდებოდა, ეხლა ყავს საკმაოდ დიდი ნაკადი საჯარო მოხელეების, რომლებიც თვითმმართველობის ორგანოებში მუშაობენ. 6 ძირითადი პროგრამით, ინფრასტრუქტურა, საჯარო ორგანიზაციების მართვა, PR, HR, მე რომელიღაც გავაუჩა. ბუნებრივია, პირდაპირ ეთერში ასე ხდება ხოლმე. და აქტები, რომელზეც ახლა მუშაობთ ამ მიმართულებით. მეორე მიმართულება, რაც გვაქვს, ეს არის სახელმწიფო ენის სწავლება ეროვნული უმცირესობებისთვის. ეს ვთქვათ, ჩემთვის ეს არის საინტერესო თემა, ეს არის ის აუცილებელი და მიზანი, რომელიც რომის მიმართაც ემოციური დამოკიდებულება აქვს. სახელმწიფოებრივი საქმეა, ცხადია. და ჩვენი პროგრამა ასწავლის ქართულ ენას 10 რეგიონულ ცენტრში, უკვე 10 რეგიონი მოიცავთ. 10 რეგიონული ცენტრი გვაქვს. თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში ვართ, სადაც ეროვნული უმცირესობები არიან კომპაქტურად დასახლებული. და ჩვენი კურსები არის ევროპული ენის სწავლის დონეების მიხედვით დაყოფილი. და ენა განსხვავებით ნებისმიერი სხვა საგნისგან ითხოვს დროს. შესაბამისად, აი ქუთაისში ჩამოყვანა, სკოლა ქუთაისშია. ქუთაისში მსმენელების ჩამოყვანა არ არის არც მიზანშეწონილი და ძალიან რთულია, იმიტომ რომ 3-4 თვით ადამიანს ვერ მოაცდენ. ბუნებრივი. თავის საცხოვრებელ ადგილს, ამიტომ ჩვენ ჩავდივართ არა მარტო რეგიონულ ცენტრებში, არამედ 67 სოფელში ვართ გაფანტული. ძალიან შრომატევადი საქმეა. ძალიან შრომატევადი საქმეა, მაგრამ როდესაც წელს ჩავატარეთ დედაენის ღონისძიება ყველა ჩვენ ცენტრში, იმის მოსმენა თუ როგორ კითხულობენ ქართულად იაკობ გოგებაშვილს, როგორ ცდილობენ რომ ლექსებზე პირად გითხრან, არის აი იმ ხელა სიამოვნება და იმ სიამაყის და კმაყოფილების საფუძველი, რომ იშვიათად ნამდვილად ღირს ამდენი შრომა და ეს შრომა ნამდვილად ღირს. მინდა გითხრათ, რომ არაჩვეულებრივი მასწავლებლების დიდი ჯგუფი ყავს, რომლებიც მართლა თავდადებულად მუშაობენ. არა მარტო რეგიონულ ცენტრებში. ამას კიდევ სხვა мотиваცია სჭირდება, ცხადია, გაგეთახმება. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ეს იყოს დაჯილდოვებული სამუშაო, მაგრამ ამავე დროს მათ ენთუზიაზმს ძალიან ვაფასებთ, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ დაჯექი და ანბანი ისწავლა და გრამატიკული წესი, ეს არის კულტურის შეტანა, ინფორმაციის შეტანა, სახელმწიფოებრივი სისტემის აღწერა, რატოა კარგი ქართული ზონა, როდესაც საქართველოში ცხოვრობ და აი ამ ხრივ ისინი არა მარტო ენობრივ დონეს აუმჯობესებენ, არამედ ზუსტად
მათ მენტალიტეტზე და მათ ცოლიერებაზე. ბევრი საინტერესო და მნიშვნელოვანი გეგმა გაქვთ, მე ვიცი, რომელზეც აუცილებლად ვისაუბრებთ. ქალების ნარატივში ჩვენ დრო არ გვაძლევს დღეს სამწუხაროდ ამაზე საუბრის საშუალებას. თემები ბევრია და ყოველთვის დრო ცოტა. დრო ცოტა, საბოლოო გეგმები ვიცით, აუცილებლად დაგიკავშირდებით, სწორედ ამ მნიშვნელოვანი ინფორმაციის მისაღებად. კაპიტან ქეთევან, უღრმესი მადლობა კეთილისათვის და სტუმრობისთვის, ასევე მეტად საინტერესო დიალოგისთვის. ქეთევან მახარაშვილი სტუმრობდა ქალების ნარატივს, ასეთი იყო წარმატებული სამუშაო კვირის სტარტი ქალების ნარატივით, აქტივობა დღის განმავლობაში და ღირსეული შედეგი, რომელიც დღის ბოლოს განიხილება. მორიგი მნიშვნელოვანი და საინტერესო თემებით ხვდებით ტრადიციულად ყოველ სამუშაო დღეს ზუსტად 11-ზე TV Pirvelis ეთერში ხვალ სამშაბათის ნარატივით. ხვდებით ერთმანეთს ბედნიერად.